სამსახურის მაძიებელთა აღსარიცხად დასაქმების სამინისტრო ტექნიკურად მზად არის 15 ივლისიდან სოციალური მომსახურების სააგენტოს 3000-მდე აგენტი ტრენინგს გაივლის და 25 ივლისიდან საქართველოს მოსახლეობას კარდაკარის პრინციპით აღრიცხავს. აგენტები სპეციალურ ანკეტებს შეავსებენ, სადაც კითხვები ინტერესის, სფეროსა და განათლებას შეეხება. ბაზაში დასაქმებული ადამიანებიც მოხვდებიან, რომლებსაც გასხოვებული სფერო აინტერესებთ. დასაქმების მინისტრი ამბობს, რომ ადამიანებს, რომლებსაც უმუშევრის სტატუსი ექნებათ, გარკვეული დროის შემდეგ სახელმწიფოსგან დახმარებას მიიღებენ, თუმცა როდის უცნობია. უმუშევარი ადამიანების შესაძლებლობების გასარკვევად დაგეგმილია ტესტირებების ჩატარებაც. ეს მოხდება ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური მომსახურების სააგენტოს რესურსით, იმიტომ რომ ჩვენ გვყავს უამრავი თანამშრომელი მთელი ქვეყნის მასშტაბით, რომელიც ბუნებრივია კარგად ისწავლენ თითოეულ რაიონს, თითოეულ ქალაქს, დადიან ისედაც ოჯახებში, როდესაც ხდება სოციალურ დაუცველთა ბაზის გადამოწმება. შენ უნდა დავდოთ სურათი გეოგრაფიის, ასაკის, პროფესიების განმეორებების მიხედვით. ვინ არიან ეს რა რაოდენობით უმუშევარი ყავს და რა რეგიონებში ტრიალებს, რა ასაკში ტრიალებს დაახლოებით. იმიტომ რომ დავიწყოთ კურნალობა, უნდა ვიცოთ დიაგნოზი რა ხდება.